ფილკო საცურაო ხედა ფაქტია სექტემბერში არის და დეკემბერიც გახდა და სადაც ეს საცურაო აუზი ატმოიფედავთ ან სკოლიოზი დაავადებულ ბავშვებს რა სპირდება ქალაქის მერი ამაზე რა საპირებს ეს იყო გაერთიანებული კომისიის ხდომა, რომელზეც განხილული იქნა უკვე მეორე წარდგენით ბიუჯეტის შენიშვნები. ჩვენს მიერ, მერის მიერ მოხდა რიგი შენიშვნების გათვალისწინება და სწორედ ეს თანხები, რომელიც შევამცირეთ, ძირითადად გადანაწილდა ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაში. ეს გულისხმობს, კერძოდ არის გზების რეაბილიტაცია, წყლის სისტემების რეაბილიტაცია, სკვერების ცდილების სოფლებში, ქალაქში. ჩვენი ბიუჯეტი გაზრდილი არის 7 მილიონზე მეტით. ეს არის მთლიანად ჩვენი ბიუჯეტი კონკრეტულად მუნიციპალიტეტის, მაგრამ ამასთანავე ჩვენ კარგად ვიცით, რომ ასევე გათვალისწინებული არის რეგიონალური განვითარების პროექტები, საიდანაც ჩვენსკენ წამოვა დაახლოებით 10 მილიონი. და ამასთანავე თუ არ ავწდები 3 მილიონიდან 4 მილიონამდე იქნება მუნიციპალური განვითარების ფონდი. საკმაოდ, ესე ვთქვათ, კარგი ბიუჯეტი გვექნება მომავალ წელს. კერძოდ ჩვენ ქონდა სოციალურ მუხტთან დაკავშირებით შენიშვნა და ინიციატივით მიმართეთ, რომ გაზრდილიყო სოციალურად დაუცველი ქირით, სოციალურად დაუცველი უსახლკარო დარჩენილი მოსახლეობის ქირით საფასურის გაზრდა 150 ლარის ოდენობით. მაგრამ სამწუხაროდ მუნიციპალიტეტის მერიამ ერთი ვერ გაიმეტა თანხები, რომ გაზრდილიყო 150 ლარამდე. ვიდეთ ვერ დავეთახმებოდი ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელს. ეს მოხდა მუხლიდან მუხში ცვლილება. თქვენ კარგად იცით, რომ სახელმწიფო გაზარდა მედიკამენტების ჩამონათვალი იყო 28 უფასოდ მედიკამენტების მიცემისა, გახდა 60 და შესაბამისად ჩვენთან მომართვიანობა მუნიციპალიტეტში უკვე შემცირდა აღნიშნულ თანდაფინანსების პროექტზე. ეს თანხა იმ სტატისტიკის მიხედვით უკვე რჩებოდა თითქმის აუცილებელი და ამ დროს როცა იყო სკოლიოზი დაავადებულებზე უფრო მეტი მომართვიანობა და იყო საჭირო იმ თანხის გამონაყვა, შიგვე ამ პროექტში, ასე რომ ვთქვათ, სოციალურ პროექტში მოხდა მუხლში გადატანა. ფაქტია, 2017 წელს თანხები როგორც იძახიან არ გვეყო, დაგვაკლდაო და შესაბამისად წელს რატო მორჩათ თანხები, არ ვიცი, ამაზე უფრო კომპეტენტურები ვერ გავიგეთ, ვერ მოგვაწოდეს ინფორმაცია, თუ რატო მორჩათ. იძახიან, რომ თანხები მოგვრჩა და ანუ მოსახლეობამ არ მოგვაკითხა, მაგრამ სამწუხარო ფაქტია, წინა წელს თუ ჭირდებოდა მოსახლეობა წელს, როცა მედიკამენტები გაძვირდა, როცა ცხოვრება ჭირდება, ღარიბდება და გადაგდება მოსახლეობა, ეს არის აბსურდული საკითხი, რომ მოსახლეობას აღარ ჭირდება დღეს მედიკამენტები. ის რომ ჩვენ ონკოლოგიურ პაკეტებს დავაკელით და მოსახლეობა დავტოვეთ ამ ასე ვთქვათ პაკეტების გარეშე, ეს არის სიცრუე. ეს არ არის ის ბიუჯეტი, ეს არ არის მოსახლეობაზე ორიენტირებული ბიუჯეტი სამწუხაროდ და შესაბამისად ფრაქცია ერთიანი ეროვნული მოძრაობა წარმოდგენილ ბიუჯეტის პროექტს მხარს არ დაუჭირა.